ნაცარ ქექია. Იყო ერთი ნაცარ ქექია. Მთელი დღე კერასთან იჯდა და ნაცარს ქექავდა. ძმები ეჩხუბებოდნენ. კაცო, ადექი, მიდეკ-მოდეკი იმუშავე და ოჯახში რამე შემოიტანეო. Რომ ვერაფერი გააწყვეს, ადგნენ და შინიდან გააგდეს. Ნაცარ ქექიამ ძმებს ერთი გუდა ნაცარი, სადგისი და ჭყინტ ძმებმა ყველაფერი და ნაცარ ქექია ტირილით დაადგა გზას. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, მიადგა ერთ მდინარეს. წყალში შესვლა ვეღარ გაბედა და ნაპირზე ჩამოჯდა. ზის ერთ ადგილზე. ხედავს? ერთი უზარმაზარი დევი მოადგა გაღმით წყალს და დაუწყო ხვრეპა. Თავზარი დაეცა ნაცარ ქექიას, მაგრამ დევს მაინც დიდგულად გასძახა. ემან რომელი ხარ? აქეთ გამოდი, მხარზე შემისვი და გაღმა გამიყვანე, ფეხის დასველება მეზარებაო. დევმა გაკვირვებით ჰკითხა. ვინ ახარ, რომ მაგას მიბედავო? მე შენ გიჩვენებდი, ვინცა ვარ, რომ არ მებრალებოდე. შებრიყვო შენა. იცოდე სამჯერ გაპატიებ შეცდომას და მერე კი ცოცხალი ვიღარ გადამირჩებიო, უპასუხა ნაცარ ქექიამ. შენ ჩემი ამბავი იქნება არც კი გაგიგია. ვერ გამიმეტებლო და ზეცა შევტყორცნო, ქვეყანას დავაქცევო. გინდა ახლავე გიჩვენო ჩემი ძალა. აბა, შენ მან დაიღე ერთი ქვა, მე აქ დავწუდები მეორეს. მოუჭიროთ ხელი და ვინც წვენს გამოადგა. აიღო დევმა ქვა. მოუჭირა ხელი და დაფშვნა. დაიხარა ნაცარ ქექია, ვითომ ქვას იღებდა. ამოიღო კალთიდან ყველი. მოუჭირა ხელი და სულ წურწურით გაადინა წვენი. გაუკვირდა დევს. ეს ვინ ყოფილაო? ახლა რიყეზე გავიქცე და ვინც უფრო მეტ ბდღვირს აადენს ჩვენ ორში, ბიჭიც ის იქნება და წვერულაშიც იმას ესხმისო. კიდევ უთხრა ნაცარ ქექია. გაღმა დევი მირბის რიყეზე, გამოღმა ნაცარ ქექია. უჩხლიდა და უჩხლიდა ნაცრის გუდას ნაცარ ქექიამ სადგისი და ისეთი მტვერი დააყენა, მინდორი აღარ ჩანდა. შეშინდა დევი. დაღუნა თავი. ეახლა მურჩილად ნაცარ ქექიას და შეისვა მხარზე. შუამდე რომ შევიდნენ წყალში, დევმა უთხრა. როგორ გემჩატებიო? შენ რომ ჩემი სიმძიმის ამბავი იცოდე, მაგას აღარ წამოროშავდი. ახლა უჩინარის ბაწრით საზე რომ არ ვიყო მიბმული და იქ არ მიჭერდნენ, ქვესკნელში ჩაგიტანდი. აბა ვნახოთ, ერთი ცოტათი ხელი შემიშვანო, თქვა ნაცარ ქექიამ. ამოიღო უბიდან სადგისი და ჩაუჭო კისერში დევს. ვაიმე, ვაიმე, ნუ, ნუ, შენი ჭირიმე, უბრძანე რომ ისევ აქციონ. შეხვეწა დევი ნაცარ ქექიას. ნაცარ ქექიამაც ამოაძრო სადგისი. დარწმუნდა დევი, რომ ნაცარ ქექია მართლაც საშინელი სულიერი იყო და მიიწვია სახლში. მოზილა პური, დააკრა კეცზე და მიუფიცხა ცეცხლს. მერე თვითონ სანადირო წავიდა, სტუმარს კი დაუბარა. მე მალე მოვალ. მანამდე ყური უგდე პურს არ დაიწვასო. პურს რომ ცალი გვერდი შეებრაცა, ნაცარ ქექიამ კეცის მობრუნება მოინდომა. დაუწყო საკეცით ჩხუკური. წამოიქცა კეცი, დაეცა ნაცარ ქექიას და ქვეშ მოიყოლა. დევი ნადირობიდან თავის რვა ძმასთან ერთად დაბრუნდა და ნაცარ ქექია კეცის ქვეშ სულზე მიგდებული რომ ნახა, ჰკითხა. რა დაგმართნიაო? რა უნდა დამართნოდა? მუცელი ამტკიდა და ზედ ცხელი კეცი დავიდე. ახლა კი გადამიარა, აღარა მიჭირს. მოდი ეს კეცი ამაცალეო. დევმა იმ წამსვე ააცალა კეცი. წამოაყენეს დევებმა ნაცარ ქექია და მიუსხდნენ სუფრას. მალე ღვინო შემოელიათ.
აიღეს დიდი ჩაფი და ნაცარ ქექიას თხოვეს. თუ ძმა ხარ, ეზოში ქვევრია, ამ ხელადი დღვინო ამოიღე და მოგვიტანეო. ნაცარ ქექიას ჩაფის დანახვაზე გული გაუსკდა, მაგრამ რას იზამდა? გავიდა ეზოში და დიდხანს აღარ დაბრუნდა. მოსწყინდათ დევებს ცდა. გავიდნენ და რას ხედავენ? ნაცარ ქექიას ბარი აუღია და ქვევრის გარშემო მიწასა თხრის. მაგას რა შვებიო? გაუკვირდათ დევებს. სჯობია, თლა დამოვიღო ქვევრი და ისე დავლიოთ, თორემ ერთი ვეწო ხელადით მოტანილი ღვინო, ვისე ყოფაო? დევებმა იფიქრეს, ეს ვინ ყოფილა, ჩვენ ცხრა ძმა მძლივს ჩავსვით, ცარიელი ქვევრი მიწაში და ეს მარტო აპირებს სავსე ქვევრის ამოღებასო. გამოართვეს ხელა და ავს ეს ღვინით და ისე ვახშმად დასხდნენ. შუა ჭამაში რომ იყვნენ, ერთმა დევმა უცებ ცხვირი დააცემინა და სტუმარი სხვენზე შეაგდო. ნაცარ ქექიამ კოჩს დაუწყო ბღაუჭი. კაცო, მანდრას შვრებიო? ჰკითხეს დევებმა. როგორ თუ რა შვრები? ვისთან გაბედე ცხვირის დაცემინება? ამ ჩხირს ავიღებ, თითოს დაგკრავთ და სულ თავთხალეს გადაგადენთო. დევებმა იფიქრეს, ეს რა მოუსვენარი დაუგულა ვინმე ყოფილა, ჩვენ ძლივს გაუდევით, უშველებელი კოჭი, ეს კი ჩხირს ეძახის. ერთხელაც იქნება, შეცდომას არ შეგვარჩენს და ცოცხალი ვეღარ გადაურჩებითო. დაჰკრეს ფეხი და გაცვიდნენ გარეთ და აქეთ იქით გაიფანტნენ. მირბის ერთი დევი, მირბის და მელამ ჰკითხა. სადგარ ვიხარ? რა გაგჭირვებიაო? რაღაცად გავრდივარ, ასეთი და ასეთი კაცი გვესტუმრა და კინაღამ სულ ერთიან ამოგწყვიტაო. იცინა და იცინა მელიამ. ჰაბა იმან როგორ შეგაშინა, იმაზე უქნარ ადამშიშარ ადამიანი ქვეყანაზე არ მეგულება. თუ გინდა, წამოდი, გიჩვენებ მაგის თვალის სეირსო. ვერა, ვერა, ვერ გავბედაო, უთხრა დევმა. მელია ბევრს ეხვეწა. მაშ კარგი, რომ არ მიღალატო, მოდი ამ თოკით წელზე გამომებიო. მოიბა დევმა თოკი და გამოება ზედ მელია. ასე მიადგნენ დევების სახლს. ნაცარ ქექიამ დევი რომ დაინახა, კინაღამ სული გაეპარა, მაგრამ რაღაც იზამდა. მაშინვე კარში გამოეგება და მელიას რიხიანად შეუძახა. აშე არამზადავ შენა, ჩემი ცხრა დევი გემართა და მარტო ერთი მოკავსო? შეშინდა დევს, გაგლიჯა თოკი და აითრია მელა. მელა ხომ თლიანად დაფლითა, თვითონ დაჰკრა ფეხი და ცხრამთას იქით გადაიკარგა. დევის სახლკარი და ავლადიდება კი ნაცარ ქექიას დარჩა. წავიდა ნაცარ ქექია, მოიყვანა ძმები და ცხოვრობდნენ ტკბილად და ბედნიერად. ჭირი იქა, ლხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა, ტყეში ურემი წავიდა, წამოვიდა გორგორითა, აქ სიცოცხლი ჩვენ გავწღებით, საიქიოს ცხონებით.